დროზე ბერმა გაბრიელმა ბრძანა. ადამიანის ორგანიზმს შეუძლია აიტანოს 45 დელი სიძლიერის ტკივილი. მაგრამ დედა მშობიარობისას განიცდის 57 დელი სიძლიერის ტკივილს. ეს იგივეა, რაც 12 ძვლის გადამტვრევა ერთდროულად. დედა, დედიკო დე, სიტყვა რომელსაც ასაკი არ გააჩნია. დედა. ადამიანი, რომელმაც 9 თვე საკუთარი სხეულით, ხო რომ მთელი ცხოვრება საკუთარი გულით გატარა. დედა ადამიანი, რომელსაც შეუძლია საკუთარი თავი გასწიროს შვილის სიცოცხლისათვის დაუფიქრებლად. ნუ გაუნაწყენდებით დედებს, ნუ აწყენინებთ, ნუ ატკენთ გულს. წვრილმანებისთვის ნუ შეეკამათებით პირიქით, ჩაეხუტეთ, აკოცეთ, მოეფერეთ, ეს ხო მისთვის დიდი ბედნიერებაა. დააფასეთ სანამ ყავთ დედები. ვა, დირვება. და კაი მართლა. ვაიმე. იშიმშილა და იტანჯა ჩემთვის გასამართლებლად აბა რა მეთქმის. მონანიება შორი გზით მოდის, ყველაფრისათვის მოვიხდი ბოდიშს. მაგრამ ვაი რომ არის გვიანი, რამ მწარე ცდება ადამიანი. აი ამიტომ მოგმართავთ ყველას, სანამ დრო არის, ეფერეთ დედას. მაგრამ თუ უკვე ცოცხალი არ ყავთ, იქ რომ დაადგეს სხივი ნათელი, ნუ დაიზარებთ. მშობელ დედისთვის დაანთეთ თუნდაც ერთი სანთელი. ვაფშე. ძალიან დიდი მადლობა ბატონო დათო. ემოციებით ვიყავ. პირველი სტუმრობაა თქვენი, პირველი შეხვედრა ჩემთან და რა ვიცი, მე მგონია რომ ამ გადაცემაში ყველას რაღაცა ემართება სხვანაირები ხდებიან და დღეს ბატონი დათო იყო სრულიად სხვაგვარ. ძალიან დიდი მადლობა, უღრმესი მადლობა ამ გულწრფელობისთვის და რაც თორე იმისთვის რომ დედა მოგვიყვანეთ სტუმრად. კვარტეტის ბიჭებს ვთხოვ ჩვენთან სტუდიაში და ყვავილები ყველა დედა.